ჩავარდებული მიხელ სააკაშვილი პენიტენციურ დაწესებულებაში დაბრუნდება მაშინ, როდესაც იქნება იქმების შესაბამისი რეკომენდაცია, განაცხადა იუსტიციის მინისტრმა. რატი ბრეგაძის თქმით, პატიმრები სასჯელს იხდიან პენიტენციურ დაწესებულებაში და არც სააკაშვილია გამონაკლისი. Mașin, როდესაც იქნება ექიმების შესაბამისი რეკომენდაცია, შავდებული სააკაშვილი დაბრუნდება პენიტენციურ დაწესებულებაში, იმიტომ რომ საქართველოში სასჯელს იხდიან პენიტენციურ დაწესებულებაში გულისხმობ შავდებულ პატიმრებს. Ჩვენ გადაწყვეტილებას ვიღებთ არა ვიზუალის მიხედვით, არამედ ექიმების რეკომენდაციების შესაბამისად. Როგორც კი იქნება, ის დაბრუნდება პენიტენციურ დაწესებულებაში. Ის არის შავდებული პატიმარი, მათ შორის კლინიკა ვივამიჩი. Მე რომ ხარ აიმე კომენტარი გავაკეთო მის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, შემდგომში შეიძლება მას მოყვეს სხვადასხვა სახის манипуляция, რომ თითქოს და მე ვსაუბრობ პერსონალურ ინფორმაციაზე. Სწორედ ამიტომ თუ გამოაქვეყნებს იგივე ეს კონსილიუმი მსჯავრდებულთან შეთანხმებით და ბუნებრივია მათ ექნებათ ამის თანხმობა, ბუნებრივია საზოგადოებას შეუძლია მიიღოს აქედან ინფორმაცია.